ფენი პირველი დავალება რაც რო მოგვივიდა ეს იყო skriningi დაიწყო სოფლებში როგორც ეგიპირება აგვთექიმებს ისეთი აღტურვილო მოგვიტანეს თაგვაცვეს და მოკლედ მოსახლეობასში გავყევით ექიმებს skrining-ის განხორციელებლად. მამუკაბოულქვაძე მარნეულის მერის წარმომადგენლის თანაშემწეა სოფელ მარადისიდან. იხსენებს რომ კორონავირუსის პანდემიის დროს ბევრი ისეთი ფუნქციის შეთავსებაც მოუწია, რაც მანამდე მის კომპეტენციაში არ შედიოდა. მაგალითად, პენსიების მიტანა მოხუცებისთვის, მედიკამენტებისა და საყوابის მიწოდება სახლში გამოკეტილი მოსახლეობისთვის და მედიკოსებთან ერთად სოფლებში ინტენსიური თერმოსკრინინგის ჩატარებაც კი. პანდემიამ ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობის სპეციფიკას რულად შეცვალა და კანონმდებლობით გაწერილი უფლებამოსილებების გარდა სხვა არაერთი ფუნქციაც დაეკისრათ. ახალი ფუნქციების შესრულება კი დეტალად ადმინისტრაციულ ერთეულებში მერების წარმოადგენლებს უწევდათ, რომლებსაც მანამდე უმეტესად მოსახლეობის განცხადებების შეგროვება და ადმინისტრაციაში წარდგენა ევალებოდათ. ჩვენი ძირითადი ფუნქციამოვალეობა იმ პერიოდამდე სანამ ეს პანდემია დაიწყებოდა იყო ძირითათში საქმის წარმოება და ჩვენ რეალურად არ ქონდა შექმებლობა იმ ფუნქციამოვალეუდან რაც რო იმ პერიოდში დაგვეკისა. მოხუცები, რომლებიც ვერ გადიდდნენ სახლიდან, ვერ ხმარებოდით მედიკამენტების მიტანაში, პროდუქტის მიტანაში, 24 საათის განმავლობაში მუშაობდით მოსახლეობის დასახმარებლად და მოკლედ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის რომ მოსახლეობას დაუცველად და მიტოვებულად თავი არ ერეკნო مامუკა მერის წარმომადგენელებთან ერთად ყულარის ადმინისტრაციულ ერთეულში შემავალ 7 სოფელზე იყო პასუხისმგებელი. ვითარება მას შემდეგ უფრო დამძიმდა, რაც მარადითში ინფექციების შემთხვევა დაფიქსირდა და სოფელი ჩაკეტეს. ამბობს რომ ყოველდღიურად ათეულობით ოჯახთან მიდიოდა, რის გამოც მაღალ რისკჯგუფს წარმოადგენდა. ეშინოდა გარემოყოფებისთვის ზიანი არ მიეყენებინა და ამიტომ ჯანდაცვის უწყების რეკომენდაციების შესრულებით ცდილობდა საფრთხე მინიმუმამდე შეემცირებინა. როდესაც ახში უbrunდებოდი აბსოლუტურად აა ძალიანათ დეзинфекციას ვიტარებდი სახში არ შევდდი და ააger მეზობლად ცხოვრობთ თქვენი ძმა რომელთანაც დაახლოებით 20 დღე საერთოდ სახში არ შევსულვარ იმიტომ რომ დიდი რისკის ჯგუფში ვიტყლებოდი და აა მაინც ყველა შემთხვევისთვის ვუფრთხილობდი რომ რაიმე იმ სახში არ შემეტანა პრობლემა Машинротса коронавируси пандемиის დროს მარнеули чайкета და მოსახლეობა ციтил ზონაში მოექცა ગარე სამყაროსთან საქმეანი კავშირების უმთავრეს შესაძლებლობად სოფლებში მერების წარმომადგენლები გახდნენ ექვსი სოფლის პრობლემებზე ზრუნვა მოუწია ბახადი ნალიევსაც რომელიც გასუმლოს ადმინისტრაციულ ერთეულში მარнеულის მერის წარმომადგენელია იხსენებს რომ ჩაკეტილ ზონაში მოქცეული ადგილობრივების მთავარი იმედი თვითმართლობის არામადგელების მყარდაჭერა იყო. საგულისხმია ის ფაქტიც რომ სოფელი კასუმლო პანდემიის განმავლობაში ყველაზე უხმოსავლიანი აღმოჩნდა და მოსახლეობას მოსავსის რეალიზაციაში მყარდაჭერა აქაც დაສჭირდა. Covid-19 პანდემიის განმავლობაში კასუმლოდან სარეალიზაციო და ყველაზე მეტი ბოსტნეული გავიდა. ბოლო დღეებში პანდემიის პერიოდში კასუმლოს ადმინისტრაციული ერთეულიდან დიდი ოდენობით აგროპროდუქციის გატანა მოხდინა ადგილობრივმა და ცენტრალურმა ხელისუფლებამ. ჩაკეტილ ზონად გამოცხადების მიუხედავად, მოსახლეობასაც მიეცა საშუალება თავად გაეტანა მოსავლის არეალიზაციოდ. მინდა გავიხსენო ეს პერიოდი, როცა ჩაკეტილი იყო მუნიციპალიტეტი და პენსიონერებს უხმარებოდით ავტომობილებით გადაადგილებაში, პროდუქტების და მედიკამენტების შეძენაში. ამ ყველაფერს ვახერხებდით ჩვენი სახსრებით. ძირთადად გვიკავშირდებოდნენ მოხუცები, რომლებსაც სხვადასხვა ტიპის მხარდაჭერა სჭირდებოდათ. და რა თქმა უნდა, ყველა ასეთ შემთხვევაში სწრაფი რეაგირება გვქონდა. მარნეულის მუნიციპალიტეტის სხვა სოფლების მოსახლეობის მსგავსად კასუნლოს მაცხოვრებლებსაც კონდატ შეშირომ ტონობით მოსავალი გაუყიდავი დარჩებოდა თუმცა აღნიშნავენ რომ კრიზისულ სიტუაციაში ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერით ზარალი ფაქტობრივად არავის უნახავს Подеса софөлში вируси დაფიქსირდა ჩვენი ხალხისთვის მთავარი პრობლემა იყო პროდუქციის რეალიზაცია. ვინაიდან სოფლის მეურნეობის თwart ყველანი დაკავებული. ყოველდღურად დაახლოებით 100, 150 ტონის რეალიზაცია ხდებოდა ჩვენი სოფლიდან. ცენტრალური და ასევე ადგილობრივი ხელისუფლების აქტიური ჩართულობის გარდაში, არ ვიცი როგორ შევძლებდი თუზანმაზარი მოცლობის სოფლის მეურნეობის პროდუქციის გაყიდვას. ყველაზე მეტად ჩაკეტილ მუნიციპალიტეტში სწორედ ამის გושინოდა და რეალურად იყო იმის შეშროება, რომ მალფუჭებადი ბოსტნეული კულტურები გაფუჭებული იყო. მაგრამ საბედნიერო ზარალი არავის გვინახავს. ადგილობრივი თვითმმართველობის ეფექტური მუშაობის გარდა კორონავირუსის პანდემიამ სამოქალაქო პასუხისმგებლობის არაერთი მაგალითიც გვაჩვენა. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მარადისში მდებარე ამნაკვეცე გადაღებულმა ფოტომ პანდემიის დროს სოციალურური ქსელები სრულად მოიცვა. ერთ-ერთ ოჯახს, რომელშიც კორონავირუსი დაუდგინდათ მკურნალობის პერიოდში კარტოფილის ნათესები გაუთოხნავი დარჩა, თუმცა მეზობლების ინიციატივით ოჯახი კარტოფილის მთელი წლის მოსავლის დაკარგვას გადაურჩა. აი ეს ის მიცარის რომელიც პანდემიის დროს დაიყვანის ოჯახები და სოფლის ახალგაზრდა სოფლის ქალებმა დავეხმარეთ ამ ოჯახს ქათმებში ხეს უკმეიღო ამ ოჯახმა მოსავალ Куликовасадзе ერთ-ერთი იყო იმ რვა ქალბატონ შორის, რომლებმაც მეზობლის 3000 კვადრატულ მეტრ ნაკვეთზე კარტოფილის ნათესები გათხვნეს. სოფელ მარადitschი ყვებიან, რომ მარნეულის ჩაკეტვისადა წითელ ზონად გამოცხადების დროს ადგილობრივები უჩვეულო სიტუაციაში აღმოჩენდნენ. მეზობლები ერთმანეთთან კონტაქტს ერიდებოდნენ. მოსახლეობა შეშინებული იყო, თუმცა ყველა მათგანი მიწების დამშავებას და სასოფლო-სამეურნეო სამუშაოებს ძალებურად აქტიურად აგრძელებდა. არიან ქალბატონები, რომლებსაც უელა გაჭრიულებულ ოჯახს ეხმარება. ჩამოგვიარა მეზობლებს, გაგვაფრთხილა, რომ უნდა გავუთოხროთ ამ ოჯახის ნაკვეთი საკარმიდამო ნაკვეთი და უნდა დავუმუშაოთ, რომ როცა დაბრუნდებოდნენ,trasas ჩובהკეთებდით ის, მათაც გქონოდათ. გავედით ერთ შვენიერ დღეს, გავუთოხრეთ ეს ნაკვეთი იმ ოჯახს, როცა დაბრუნდებოდნენ, ეს მათთვის იქნებოდა ხელmisაწოდებს, ხელწამოსაკრავი რაღაც კcoronavirusის პანდემიის დროს მარნეულის მუნიციპალიტეティ თითქმის 200 ჩაკეტილ ზონες წარმოადგენდა 56 ღიანი იზოლაციის განმავლობაში მუნიციპალიტეტიდან ყოველდღურად სოფლის მეურნეობის ათობით ტონა პროდუქცია გამოდიოდა ამ პროცესში კი ადგილობრივი თვითმმართველობამ, რომელსაც კანონმდებლობით ამ საკითხზე მუშაობა არევალება მნიშვნელოვანი როლის შეასრულა. ამ პერიოდში მოსახლეობამ რეალურად დაინახა, თუ რამდენად საჭიროა შესაბამისი უფლებამოსილებიტა და რესურსებით აღჭურვილი ადგილობრივი თვითმმართველობის არსებობა იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტმა პრობლემებთან გამკლავება ეფექტურად შეძლოს.